ლონდონის სასამართლო, რომელიც ალექსანდრ ლიტვინენკოს მკვლელობის საჯარო გამოძიებას ატარებს, ახალ დეტალებზე საუბრობს. გამოძიების მიხედვით ლიტვინენკოს მკვლელობის უკან შესაძლოა რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი იდგეს. სასამართლოს თავმჯდომარის სერ რობერტ ოუენის განმარტებით სავარაუდოდ სწორედ პუტინმა მოაწერა ლიტვინენკოს მკვლელობას ხელი. ოუენის განცხადებით ლიტვინენკოს მკვლელობის მიზეზი ბრიტანეთის სადაზვერო სამსახურებში მისი მუშაობა და მისი მიერ ფსბ-სა და პუტინის მუდმივი კრიტიკა იყო, ასევე მისი ურთიერთობები სხვა რუს დისიდენტებთან. ალექსანდრ ლიტვინენკო 2006 წელს ლონდონში 43 წლის ასაკში მოწამვლიდან რამდენიმე დღეში გარდაიცვალა. როგორც ცნობილია, საწამლავი რადიოაქტიური პოლონიუმ 210 მის სხეულში ჩაის მიღების გზით მოხვდა.